მესმის? ბედი! კიდევ ერთხელ? ბედი! მე ხარია რომ ჩემი სახელი დაიმახსოვრეთ. ეხლა უნდა მკითხოთ, როგორ ახართ? კიდევ ერთხელ? ერთხელაც? ხოჩა, მაგარი გოფრები ხარ. შემდეგი შეკითხვა, ზამბები შეკითხვები მაგ დღეს. ამა ნახება დღეს ვინ მეტყვის, რა სამხნიშნავ, რა თუ შევიკრი? მოვიდეს, ტაში და უკრაც მეკუთრება. თუ ხარ ეტაში და აქვე გვინდა შეძახილები. დიმოცავ! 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 აი ესო ხაჩა. ვიკა მოგეოცავ დაბადებისას, გისმენ ყოველივე საუკეთესო შენდა მითა მომავალში გქონდეს ძალიან ძალიან ბევრი ფერადი და წარმატებული დღეები. ეხლა მითხარი რამდენი წლის გახდი? 9. 9 წლის გახდა ჩვენი უბილოა და ხარეტაში ჭდება. Thank you.
Yeah.